Մեկի դեմին է գիտրատրով, ծալյան արմեսի համա ունագուշի տկենտա սավուվարի, տելի համի գուշի միների ունեմ, առա սիմարդլիս ունա շեղսետու տվալիքշի։ Ոպերա կարմեն չի արիս, նադեժտը տակ սլատկա, իմեդի ունագուշի։ Պես Ехаме тоа веќе диамо, Давид. Е се ја шеле, барем. Мора уке таа, уке. Ох, учим да арсуме. Ехала, Давид, од Давид. Մե մինդա մի վաղթի ոտի խաչույան խբովան է բաս, ռոմելից մե ասետքատ տարմոմի գինդ։ Ես ու նայի ոս սուլ լեգատ, այս սիմի ռո իծուլեմը, այի կարունա իս մոտ, ես ռո սիմի իծուլեմը, մեր է, կոնտրաբասևի չումը, Հոդայից կարա վիբրացիս գարես է, թոտ այս էցիմ շրալի խմահունա եկոս, մե գիտարի թկեն, որ այս կվեսկնելի դան ամոսուլի խմովան է բահունա եկոս, կայիք է, կվեսկնելի դան ամոսուլի, առ հիալ ուրի, ու այը կոնտրաբաս ուկրաս վելոնչելի Դասատ մեզի ռոգորի է, Միշա։ Միշա։ Իսմենց։ Միշա, դի սլուշլ սնիմ։ Դա։ Նու շտո։ Պակա մանը է բրեզավ։ Հառաշո, դավայ նաչնիմ, շաս պայավից։ Անի ուժը բեզ միկրովոնը նի մողութ։ Դավայ նաչնիմ։ Пожалуйста, приготовьте. Хаба, давить вот. Մեր տրոմբոնի բոլով մեր ոտխոդի այլ է։ Հուամաղլեպ, ուրադղեպ, ծալյան դիդի ուրադղեպի թույնատ դա ուրադ։ Երդի, երդամին։
თქვენი ტრემოლო პონტიჩელია სულტას რაღაცა ცოტა ისე უცხო ხმოვანება უნდა იყოს რა რა შეიძლება მეტი სულტას რა ძალიან და ჩქარი ტრემოლო უნდა იყოს დამიგარეთ თქვენცა ესე იგი და ძალიან ჩქარა უნდა გააკეთოთ ეს ტრემოლო კიდე ჩუმად ხო ჩქარა კიდე ხო შეგიძლიათ აეგრე დაიწყოთ თამამად ცოტა დაუკლოთ მერე და როცვლით სიმწის ძალიან ჩუმად კიდე აეგე ხო ეს როგორ უნდა იყოს ესე ტანში რო გაგაჟრჟოლებს მე რო შეგწივდება და ესე რო ერთამდე ერთი არა საყვირები არ მომწონს არა ადრე უკრავ აი აბსოლუტურად ერთნაირად რა წარმოიდგინეთ რომ რაღაცა აი ფრინველმა დაიძახა თავისი დასაძახებელი აი ოიო მერე დატარ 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 რძელი არის აუშტაქტი 32-დედია თუ 16 32-დედი ხო რა დატარ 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 აუ ეს 32-დედი წინა გრძლათ უკრავთ და ძალიან მღერადად გამოდის ეს მღერადად კი არ უნდა იყოს ეს უნდა იყოს რაღაც აი წამოძახილებივით უნდა იყოს და რა დური დურო დარა დარა დური ყველგან ექსპრესიის გარეშე უნდა იყოს სურათები უნდა წარმოიდგინოთ და არა რეალური ხმები. რა არის ესა? მეორე, მესამე ციფრის მეორე ტაქტი. ძალიან ჩუმად. ესე იგი ხმოვანება ამაზე ხმამაღალი არ უნდა იყოს, მაგრამ რო აცურებთ თიც, არა იქ ხო არის, არა იქ ისმის თუ ეი უი თითოულმა თქვენი თავი უნდა გაიგონოთ, მეტი არ არის საკმარისი, მეტი არ უნდა, ეს საკმარისია. თუ უი აბა აი და ფლაშოლეტები ხელთათმანებშიც გამოდის. ერთ, ორი, სამი, ერთი, ორი. სავარძლები შერჩეული გაქვთ? წელი მემტკივა და არ ვინძრევინდა. თქვენ ჯამრთელი ხალხი. ჩუმე, ჩუმე. მართალია მძიმე პირობებში მუშაობთ, მაგრამ ჩვენ უნდა გავაგრძელოთ ჩვენი საქმე. აი ეს როგორც არის. გავკეთეთ, რაც არის ეგრე. მოვითვინოთ, ეხა მოგცემ ეს ინახეს და გავაგრძელოთ. აი ეს ფეშო გუშინ თელი რა არის?
დაწერობით რა მომი. ი. კარგი, აღონ დაბალია. ბაბარა და დო დო. ესენი დაბალია, რა უნდა უკარი? მე მგონი არ აღვშავს, რომ მე კვაყოფილი ვარ, ასე რომ ეს დავტოვოთ ეს ვარიანტი, კარგი იქნება.